გამარჯობა. ხშირად გვხვდება, როგორც იცით, QR კოდი დასასკანერებელი. სხვადასხვა ადგილებში და ასე შემდეგ. მოდით ვნახოთ თუ როგორ შევქმნათ QR კოდი, რომელსაც მერე სხვები დაასკანერებენ. გიზიარებთ ერთ-ერთ ვებ გვერდს, რომელიც იქნება პირველ კომენტარად და შეგიძლიათ გამოიყენოთ. მაგალითად შექმნათ URL-ი, ალბათ ყველაზე პოპულარულები რაც გახლავთ, არის URL-ი, შეიძლება სურათი, PDF-ი, Facebook გვერდი და ასე შემდეგ, მაგრამ ყველაზე უნივერსალური არის URL-ი, ანუ რაღაცა ვებ გვერდის მისამართი, რომელიც გვინდა რომ მერე გავხსნა. ამისათვის ავიღოთ ჩემი YouTube-ის არხის ბმული, ავიღეთ copy და შემდეგ აი აქ Ctrl+V-ს დავაჭიროთ. შემდეგ დავიწყოთ უკვე არჩევა, როგორი ფორმა გქონდეს. აქვე გეტყვით, რომ თუ რეგისტრაციას გაივლით და დარეგისტრირდებით, შეგიძლიათ უფრო მეტი ვერსიებიც გამოიყენოთ, თუმცა მე მინდოდა მეჩვენებინა თქვენთვის მხოლოდ ის ვარიანტები, რაც უფასოა, ასე ვთქვათ, ღიაა და ყოველგვარ ზედმეტ პრობლემას, ასე ვთქვათ, გვარიდებს. მაგალითად, შეიძლება იყოს რაღაცა ესეთი ვარიანტი. შეგიძლიათ აირჩიოთ ფორმატს, მაგალითად აი ასეთი, ან ასეთი, თქვენი სურვილისამებრ და ასევე შეგიძლიათ შეერჩიოთ ლოგო, მაგალითად. თუ ჩასვავთ თქვენს ლოგოს, აი მაგალითად ჩვენს ჩანჩდება თქვენი ლოგო, მაგრამ ლოგოს კონკრეტული ლოგოს მისათითებლად უნდა გააკეთოთ upload your own და აი ამ შემთხვევაში უკვე ითხოვს შესაბამისად რეგისტრაციას. თუ დააწვევით თავისთავად რეგისტრაციას და გექნებათ სურვილი, შეგიძლიათ დარეგისტრირდეთ საიტზე, ან გაიაროთ რეგისტრაცია პირდაპირ Google-ის აკაუნთით, მაგალითად შეარჩიოთ თქვენი ერთ-ერთი Google-ის აკაუნთი და დასტუროთ, მისცეთ complete registration-ი და აი ამ შემთხვევაში უკვე ინდუსტრიებიც უნდა მიუთითოთ, დავუშვათ რა მიმართულებით ხართ და ასე შემდეგ, ხო? ან როგორც ხედავთ, skip შეგიძლიათ გააკეთოთ. და მოდით ვნახოთ აი ვებ გვერდის, ასე ვთქვათ, მიბმა, როგორც გახსოვთ, უნდა გადავიდეთ next-ით. შემდეგ მიუთითოთ უნდა ვებ გვერდი. და ამ შემთხვევაში ვებ გვერდის მითითების შემდეგ უკვე next ვაწვევით. გამოდის ვებ გვერდი, სადაც უკვე უფრო დეტალურად ვირჩევთ, როგორი სტილი გვინდა, რა ფერი გვინდა, ნუ შეგვიძლია ავირჩიოთ ნებისმიერი ფერი, თუ ეს ფორმატი თქვენთვის მისაღებია, ასევე frame-ის ჩარჩოთ, ანუ შეგვიძლია ავიღოთ რაღაცის ვარიანტი, მოკლედ ფერებს უთითებთ. ასევე გვაქვს ლოგო, როგორც გახსოვთ და შეგვიძლია ავირჩიოთ რაიმე მაგალითად ლოგო, მოდით picture-ში შევიდეთ და ავიღოთ ელექტრონული აკადემიის ლოგო. აი ეს ვარიანტი ჩავსვით მაგალითად და ასევე short URL-ით შეიძლება გამოგადგეთ, რომელიც ასევე გახსნის ამას, ან პირდაპირ download-ს დავაჭიროთ. შემდეგ ველოდებით. და აი როგორც ხედავთ, ცალკე ახალი URL-ი შექმნა და გაამზადა, ასე ვთქვათ, QR კოდი უბრალოდ, რომელზეც გასკანერების შემთხვევაში გაგვეხსნება პირდაპირ YouTube-ის არხი. გავტესტავ მე ახლა მობილური ტელეფონით, ავიღე, გავხსენი და დავაჭირე, გადავიდა პირდაპირ აპლიკაციაში, YouTube-ში, სადაც პირდაპირ ჩაირთო ჩემი არხი. მადლობა ყურადღებისათვის. მე ვფიქრობ, ეს ვიდეო საინტერესო იქნება ყველა თქვენგანისათვის, ვინც სხვადასხვა ფორმით, სხვადასხვა ადამიანების გადაყვანა, სხვადასხვა ბმულზე ან რაიმე ფორმაზე გამოკითხვის მიზნით იყენებს ხოლმე. დროებით.